ჭიათურაში ერთ-ერთმა მოშიმშილემ გონება დაკარგა. დამსაქმებელთან უშედეგო მოლაპარაკების შემდეგ პროტესტი გრძელდება. მათ სკოლის მოსწავლეები, ბაზრობის და მაღაზიების თანამშრომლები, ასევე მოსახლეობის ნაწილი შეუერთდა. აქციის მონაწილეები აცხადებენ, რომ დაიხურება სკოლები, ბაღები, მაღაზიები და მთელი ქალაქი გაიფიცება. მე-11 დღეა საწარმო პროცესი ყველა მაღაროშია შეჩერებული. შეთანხმება ვერ შედგა იმის გამო, რომ მათი შემოთავაზება გახლავთ 15% მიმდინარე წელს, დამატებით 10% მომდევნო წელს. ეს ჩვენთვის სიათურელი ხალხისთვის და მაღაროელებისთვის არ არის დამაკმაყოფილებელი. ჩვენ მასთან ერთად ვითხოვთ ეკოლოგიური პრობლემების მყისიერად მოგვარებას, ასევე ხელფასების გაზრდას 30% ამავე წელს, 2019 წელს, ხოლო შემდეგ 2020 წლისთვის დამატებით 20% სახელფასო განაკვეთის გაზრდას. ამიტომ ჩვენ მოლაპარაკება შევწვიდეთ ჯორჯიან მანგანეზის წარმომადგენლებთან, ერთადერთი იმედი გრჩება ცენტრალური ხელისუფლების. ხელფასზე რა მოთხოვნები ჩვენ გავკავშირებს, არანაირ შედეგამდე ვერ მივედი ჯერ. დამცინავი შემოთავაზებებია, რაც ჩვენ არანაირად არ წავალთ ამ შემოთავაზებაზე. მშვიდობიანად გინდა რომ მივიყვანოთ ეს ყველაფერი თავიდან ბოლომდე. არ გინდა ვინმეს მართ აგრესია გამოვიჩინოთ. დაღლილები ვართ, გამწარებული ხარ, კიდე რა შეიძლება მაგ არავინ არის. ამიტომ ჩვენი თხოვნა არო დროულად მოგაქციონ ყურადღება და დაალაგონ ეს ჩვენი მოთხოვნები. დღეს აქ ჩამოვედით ჭიათურელი მაღაროელების ხარდასაჭერად, სოლიდარობას უცხადებთ და ვიბრძოლებთ მანამ სანამ ჭიათურელების სასარგებლოდ არ გადაწყდება ის პრობლემები, რა პრობლემებისთვისაც ეს ადამიანები დღეს შეწოხებული არიან და გამოძანებულები არიან ქუჩაში. ჩვენმა სახელმწიფომ და ჩვენმა მთავრობამ უნდა მიიღოს ყველა ზომები იმისთვის, რომ დღეს საქართველოში მშრომელები არ იყვნენ ასეთ დაჩაგრულ სიტუაციაში. პატარა ბავშვებმა გადაგასწრეთ შეძახილებით, რომ ჩვენ მდგავართ მაღაროელების გვერდით. დავკეტეთ ყველა ჭიათურელმა მაღაზია და ამოუდეკით მე-11 დღე. შიმშილობენ ჩვენი შვილები.